დეცემბერ სტუდია ნომერი 8, რომელსაც მე ჟურნალისტი ლიზა კვესელავა გავუწყობი. ეს 2026 წლის პირველი გადაცემაა ჩემთვის და ბუნებრივია ჩვენ ასევე შევაჯამებთ 2025 წლის ძალიან მძიმე და დაატვირთულ პოლიტიკურ შიდა პროცესებს და ასევე შევეხებით რა მოლოდინი გვაქვს 2026 წლის მიმართ. ძალიან მძიმედ დაიწყო წელი ნამდვილად, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს და ჩვენ ყველა ამ პროცესებზე ვისაუბრებთ გადაცემის მსვლელობის დროს. პატრიოტ ალიანსის თავმჯდომარე ბატონი დავით ხანმოურავი გსტუმროს ბატონ დავით პირველ რიგში მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მე სოციალურ ქსელში შემხვდა თქვენი ვიდეო რომელშიც თქვენ საუბრობთ 7 იანვარი თუ 25 დეკემბერი და ყოველთვის აი ამ პერიოდში წინა საახალწლო პერიოდში არ ცხრება კამათი ამ საკითხთან დაკავშირებით 1.5 მილიონი ნახვა ქონდა სოციალურ ქსელში ამ ვიდეოს და ძალიან საინტერესო იქნება ახსნათ კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლისთვის ეს ყველაფერი გილოცავ შობას ულოცავ ჩვენს მაყურებლებს შობას რა შეიძლება აქ ითქვას? პირველ რიგში თუ გინდათ ესეც შეგვიძლია ხა რაღაც პუნქტებად ჩამოვაყალიბოთ, მაგრამ ჯერ გეტყვით რომ კალენდარი, ჩვენ ხო სხვადასხვა კალენდრებით ცხოვრობთ. აი სამყაროში პლანეტაზე ბევრი კალენდარია. არსებობს კალენდარი, რომლითაც ცხოვრობ დღეს ჩვენ. ამ კალენდარს სხვა შორის გრიგორიანული კალენდარი ეწოდება, ეს დასავლეთში მიღებული კალენდარია. არსებობს კალენდარი, რომელსაც იულიუსის კალენდარი ქვია, იმიტომ რომ საერთოდ იულიუს კეისრიდან მოდის, მაგრამ ეს ბიზანტიური კალენდარი იყო და ბიზანტიის იმპერია ცხოვრობდა ამ კალენდრით. არაბული ქვეყნები ცხოვრობენ მუსლიმანური კალენდრით. აზიური ქვეყნები ცხოვრობენ აზიური კალენდრით. ბევრი კალენდარია. და ამ კალენდრებში არის განსხვავებული თარიღები. ჩვენთვის დღეს არის 7 იანვარი. იმიტომ რომ ვიმეორებ, ჩვენ ცხოვრობთ გრიგორიანული, ანუ დასავლური კალენდრით, რომლითაც ცხოვრობს ევროპა. მაგრამ ბიზანტიური კალენდრით გნებავთ იულიუსის კალენდრით. დღეს არა, დღეს არის 26, ესე იგი 7 იანვარი არის 25 დეკემბერი. დღეს 9 რიცხვია, ესე იგი 29 დეკემბერია დღეს. კი ბატონო. თუ 28 დეკემბერია, აი ამის თქვა მინდა, ეს კალენდრები განსხვავდება. ეს ერთი თემა. მეორე თემა ის არის, რომ იმათთვის, ანუ იმ ეკლესიებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ბიზანტიური კალენდრით, 25 დადგა 7 იანვარს. სულ 3 დღის წინ იყო 25 დეკემბერი. ახლა მეორე საკითხი, ჩვენ რატომ საქმე იმაშია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მიუხედავად იმისა, რომ ახლა ბევრი მართლმადიდებლური ეკლესია, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, კვიპროსის მართლმადიდებლური ეკლესია, საბერძნეთის მართლმადიდებლური ეკლესია, სხვა შორის სხვა არის საბერძნეთის მართლმადიდებლური ეკლესია და ათონის. საერთოდ ათონის ბერთა რესპუბლიკა ქვია, ეს კიდე სხვა არის. ბევრი ეკლესიებია, მაგრამ მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ეკლესიები რომელია? ყველაზე მნიშვნელოვანია იერუსალიმის მართლმადიდებლური ეკლესია და ათონის და აი ეს იერუსალიმი და ათონი. და ეს ბუნებრივიც არის, ხო? რატომ? იმიტომ რომ იერუსალიმი ის ადგილია, სადაც მთლიანად სახარებისეული ისტორია ხდება, იერუსალიმი ის ადგილია, სადაც ქრისტე ჯვარს ეცვა და აღსდგა, ბუნებრივია უმნიშვნელოვანესი ადგილია ბეთლემი, სადაც ქრისტე დაიბადა, ხო? ნაზარეთი, საიდანაც იყო თვითონ ქრისტე, ანუ გალილეა, ეს ისეთივე რეგიონია, ანუ როგორ თქვათ, მესხეთი საქართველოში და მეორე ათონისთა, იმიტომ რომ ათონისთაზე იცით რომ ეს არის ბერთა რესპუბლიკა, იქ ყველაზე დიდი სამჭედლოა ბერული ცხოვრებისა მსოფლიოში. და ბუნებრივია ეს ორი ადგილი არის ყველაზე ავტორიტეტული ადგილი და აქ იერუსალიმის მართლმადიდებელი ეკლესიაც და ათონიც ესენი ცხოვრობენ სხვა კალენდრით, ესენი არ ცხოვრობენ ჩვენი კალენდრით, ესენი ბიზანტიური კალენდრით ცხოვრობენ. მათთვის დღეს არის 28 დეკემბერი. და 25 დეკემბერი იყო სულ 3 დღის წინ, როცა ჩვენთან 7 იანვარი იყო, მათთვის 25 დეკემბერი იყო და ისინი დღესასწაულობენ იმ დღეს. ანუ მარხვა მათთვის დამთავრდა 3 დღის წინ. და ჩვენ ბუნებრივად ჩვენი ეკლესია ბუნებრივად გეს იღებს ათონსა და იერუსალიმზე. და ეს ახსენი რატო მარტივი რამ არის ახლა ძალიან ბევრი მომლოცველი მსოფლიოში, მათ შორის ძალიან ბევრი ქართველი მომლოცველი, მათ შორის სამღვდელოება, ეხლა შეიძლება ვიღაცა ეს არ აინტერესებს, მაგრამ სამღვდელოებისთვის პირველ რიგში, ეკლესიისთვის ეს უმნიშვნელოვანესია, ბერებისთვის, მღვდლებისთვის, მორწმუნე მრევლისთვის,
რომლებსაც სურვილიც აქვს და ხშირად თქვა ბეთლემში ხვდებიან, იმიტომ რომ ბეთლემში დაიბადა ქრისტე, ბეთლემში ხვდებიან დაუშვათ შობას, ან აღდგომას ხვდებიან იერუსალიმში, ან ათონის თაზე ჩადის ხალხი, იქ მარხულობს, ატარებს კვირებს იქ მარხვაში და მერე ეზიარება, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ დღეს ეზიარონ, როდესაც ბეთლემში და ათონზე და იერუსალიმში არის ეს დღესასწაული. ხო არ შეიძლება ხა ამას აცდენილე ვიყოთ ჩვენ. თუ ჩვენ გადმოვიტანთ 25-ზე, კი მაგალითად კვიპროსის მართლმადიდებლურმა ეკლესიამ გადმოიტანა, ანუ 25-ში ხდება. მაგრამ ეს ხალხი უკვე 26-ში, 27-ში, 28-ში აღარ მარხულობს და თუ მოუნდება ვინმეს რომ ჩავიდეს და ბეთლემში ეზიაროს, ვეღარ ჩავა და ვერც ვერ მოხდება რა. აი ამაშია საქმე, ამიტომ ჩვენ უბრალოდ მივსდევთ როდესაც კალენდარს შეიცვლის და გადავა თანამედროვე დასავლურ კალენდარზე, როდესაც გადავა იერუსალიმი და ათონი, მაშინ გადავალთ ჩვენს და მანამდე ეს ძალიან ბუნებრივია. ასე რომ აქ არაფერი სპეკულაციები არაა საჭირო და რატომღაც ახლა სხვადასხვა ძირითადად ერთი და იგივე ხალხი, სულ რაღაცა ეს მიშა სააკაშვილის მომხრეები, დავიღალეთ რა, გამოდიან, არავინ არ არის, ანუ მცირესობა არიან იქ ხამბა, ახლა ბატონი ბოკერია გამოვარდა. ეს ხალხი არ იცის ამ ხალხსაფერი შეხება არა აქ ეკლესიასთან და გამოდიან და სულ რაღაცას აი ჩვენ რატომ არა 25-ში რაღაცას პროფესორობენ. არავინ არ არის, რას პროფესორობე ხარ, მაზიარებელი ხარ, არც აღსარებელი ხარ, არაფერი. ესე იგი, ეხლა მოდი მარტივად თქვათ რაღაცა პუნქტებად ეს, რომ მე ობიექტივს შეიძლება საშუალება მიეცეს, რომ რაღაც კლიპის სახის გააკეთოს რა. პუნქტი პირველი, მსოფლიოს უამრავ ქვეყანაში არის სხვადასხვა კალენდარი. ჩვენი ქვეყანა დღეს, ჩვენი მოქალაქეები ცხოვრობენ დასავლური კალენდრით, რომელსაც გრიგორიანული კალენდარი ეწოდება. ამ კალენდრით ცხოვრობს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპა, საქართველო, რუსეთი, მაგალითად, ბევრი ქვეყანა. მეორე მხრივ არსებობს სრულიად სხვა კალენდარი, იულიუსის კალენდარი ეწოდება მას, მაგრამ ამ კალენდრით ბიზანტიის იმპერია ცხოვრობდა და ძალიან ბევრი ეკლესია ზოგადად და რაც თავარია ათონის თაც და რაც თავარია იერუსალიმის ეკლესია ცხოვრობენ ამ იულიუსის კალენდრით. ისევე როგორც ვთქვათ, არაბული ქვეყნები ცხოვრობენ ისლამური კალენდრით, არის აზიური კალენდრით ცხოვრობს ქვეყნები, სხვადასხვა კალენდრებია. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ჩვენთან არის 7 იანვარი მაგალითად, რომლებიც ცხოვრობ დასავლური კალენდრით. ის ქვეყნები, რომლებიც ბიზანტიური კალენდრით, ან ის ეკლესიები, რომლებიც ბიზანტიური კალენდრით ცხოვრობენ, მაშინ მათთან 25 დეკემბერია. ანუ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან რო დადგა 7 იანვარი, იერუსალიმის ეკლესიისთვის და ათონისთვის ეს 7 იანვარი კი არა, მათთვის ეს 25 დეკემბერია. ამიტომ ისინი 25 დეკემბერს, რომელიც იგივე 7 იანვარია, დღესასწაულობენ შობას. შესაბამისად, ყველაზე მთავარი ეკლესია, ყველაზე მთავარი სვეტი ორი, ეს არის იერუსალიმის, იმიტომ რომ იერუსალიმში მოხდა მთელი სახარებისეული ისტორია. იერუსალიმში ჯვარს აწვეს ქრისტე, იერუსალიმში აღსდგა ის, დაიბადა ის ბეთლეხემში, ბეთლემში, ცხოვრობდა ნაზარეთში, ანუ ისრაელში და მომლოცველებისთვის, პირველ რიგში ბერმონაზვნებისთვის, სამღვდელოებისთვის, იმ მომლოცველებისთვის, რომლებიც აქტიურად მარხულობენ, აღსარებას ამბობენ, ეზიარებიან, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ვიღაცას თუ საშუალება აქვს მოხდეს ბეთლემში და ბეთლემში ეზიაროს შობა დღეს. მოხდეს აღდგომაზე, მოხდეს იერუსალიმში და იქ ეზიაროს, მოხდეს ათონისთაზე, ბევრი კვირებით ჩადის ათონისთაზე, იქ მარხულობს, იქ ეზიარება და იქ ეს დღესასწაული, იგივე 25 დეკემბერი დგება იმ დღეს, როცა ჩვენთან 7 იანვარია. და შესაბამისად, ჩვენი ეკლესია ამას უწევს ანგარიშს. ჩვენ დღესასწაულობთ 7 იანვარს, იმიტომ რომ ათონისთა, რომ იერუსალიმი, რომ ბეთლემი ესენი დღესასწაულობენ 7 იანვარს. როდის გადავალთ ჩვენ 25 დეკემბერზე? მაშინ 25 დეკემბერზე დასავლური კალენდრით. როდესაც იერუსალიმი,
ბეთლემი, ათონი, ესენი რო გადავლენ 25 დეკემბერზე, მაშინ გადავალ ჩვენც და მანამ სანამ ესენი 7 იანვარზე არიან, ჩვენ 7 იანვარზე ვართ, იმიტომ რომ ვიმეორებ, ადამიანები თუ 25-ში ჩვენ ავღნიშნავთ 25-ში, აი დასავლური კალენდრით, 26-ში უკვე ჩვენ აღარ ვმარხულობთ, 27-ში აღარ ვმარხულობთ, 28-ში მომდევნო დღეებში არ ვმარხულობთ და ავტომატურად ის ადამიანი, ვინ ჩამვა ბეთლემში, ან იერუსალიმში, ან ათონზე, ვეღარ ეზიარება 7-ში, იმიტომ რომ უკვე ნამარხულები აღარ არის და იქ ის დღესასწაული მაშინ აღინიშნება. ჩვენ მივდევთ ამ ეკლესიებს, როცა ისინი დაბრუნდებიან 25 გადმოვლენ თანამედროვე 25 დეკემბერზე, ჩვენც მაშინ გადმოვალთ. აი ეს არის მარტივი პასუხი. კი ბატონო, და მგონი ამოიწურა ამ თემასთან დაკავშირებით პასუხები, კითხვები შეიძლება აღარ გქონდეს ჩვენს საზოგადოებას, რომლებმაც არ იციან, თუმცა ძალიან ბევრმა ადამიანმა რა თქმა უნდა იცის და მაინც არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით სპეკულაციები. მადლობა ამ უწურავი პასუხისთვის და მოდით გადავიდეთ. ამ თემაზე ძირითადად პოლიტიკურ სპეკულაციას რატომღაც ეწევიან რაღაცა ლიბერალური მიმართულების პოლიტიკოსები, ეს გაუნათლებლობის ბრალია. და ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ეს პოლიტიკოსი გაუნათლებელია, ბევრი მათგანი განათლებულისაა, მცოდნეც არის, მაგრამ ამ საკითხში ან არ უნდათ რომ გაერკვიონ. მოკლედ სპეკულაციისთვის იყენებენ და გაუგებარია ეს რატო. ბატონო დავით, შიდა პოლიტიკური ვითარება, რომელიც 2025 წლიდან მოგდევს და დღემდე არც გამოსავალი ჩანს, კიდევ უფრო დიდ ჩიხში შევდივართ, რაც ამ დროის განმავლობაში ვიყავით. რა გზას გადის ქვეყანა, როგორ ვითარდება და სად მიდის ზოგადად ჩვენი ქვეყანა, მსოფლიოშიც ძალიან სერიოზული პროცესები მიმდინარეობს იმ გზაზე, რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლება მიუყვება, სად შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი ქვეყანა და რა პროცესები გაიაროს. იგივე ამ დაკავებულ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებიც პოლიტიკურ პატიმრებად ითვლებიან, ჩვენ ვიცით, რომ ეპისკოპოსებმა გააკეთეს ცალკეული განცხადებები, ასევე ვიცით, რომ საპატრიარქოს წარმომადგენლებს ჰქონდათ ხელისუფლების წარმომადგენლებთან საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ გაეთავისუფლებინათ ეს ადამიანები. როგორი უნდა იყოს მიდგომა სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან და რაში ხედავთ გამოსავალს და როგორ ვითარდება ზოგადად პროცესები. მე ჩვენ არაერთგზის გვითქვავს, რომ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ფაქტობრივად ფეოდალური წყობაა ჩამოყალიბებული. ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში, რომელშიც ბატონყმობას აშენებს რამოდენიმე ადამიანი. პირველ რიგში ბატონყმობას აშენებს დღეს პრემიერ-მინისტრი ბატონი კობახიძე. და ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ბატონი კობახიძე არჩევნებზე რომ 700.000 კაცი მოდის, ან შეიძლება 750.000 აცხადებს, რომ მოვიდა 1.5 მილიონი. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ბატონი კობახიძე იწერს 80%-ს და მეც. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ბატონი კობახიძე გვიგზავნოს დემონსტრაციებს. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ბატონი კობახიძე იმისთვის, რომ სიტყვებს ვითხმართ, რომ გაყალბდა არჩევნები, ან არალეგიტიმურია ხელისუფლება, ან რაღაც ოლიგარქია, ან კიდე სხვა, ამის გამო ჯერ გვაჯერიმებენ, მერე გვიჭერენ. აი ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ. და ბუნებრივია, რომ ადამიანებს ეს არ მოწონთ. და ამის გამო სინამდვილეში ადამიანებს იჭერენ. თანაც ყველა ამ ადამიანებს რაცხავენ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებად, LGBT-ს მხარდამჭერებად, კიდე იქ რაღაცა ულტრალიბერალებად, ქვეყნის მტრებად და ასე შემდეგ. რაც აბსოლუტური სიცრუეა. საქმე იმაშია, რომ ნამდვილად დემონსტრანტებს შორის არიან, ვთქვათ, სააკაშვილის მომხრეები ან ლიბერალები ან კიდე არ ვიცი ვიღაცა, მაგრამ ესენი არიან უმცირესობის უმცირესობა და კიდე იმის უმცირესობა. ეს არის მარგინალური ჯგუფი. და ეს ჯგუფი არ არის დემონსტრანტები. ესენი დემონსტრანტების უმცირეს ნაწილია. ხელისუფლებამ პირველი დაიწყო იმით, რომ ჯერ დააკავა ის ხალხი, რომლებიც ქართულ საზოგადოებას მე ვიტყოდი ზძულდა. საქმე იმაშია, რომ მიხეილ სააკაშვილი თავისი ტყუილებით, მისი მომხრეები თავისი ტყუილებით, თავისი მუდმივი დაბრალებებით, რომ მთელი საქართველო რუსეთის ჯაშუშია და აი ესეთი იარლიყების მიკერებით, ეს ხალხი შეიძულა ქართულმა ხალხმა, არ თანაუგზნობს მათ და ამიტომ ხელისუფლებამ ჯერ ესენი დაიჭირა. არავინ ამით არ შეწუხდა. გასაგებია, ამის მერე დემონსტრანტებში დაიწყეს იმ ადამიანების გამორჩევა, რომლებიც სააკაშვილის მომხრეები იყვნენ და იმათ იჭერდნენ ჯერ. მაგრამ ამით შიშს თესავდნენ სინამდვილეში. შემდეგი ეტაპი იყო ის, რომ მთელ ამ დემონსტრანტებს დააბრალეს, რომ ესენი ყველა მიშისტები არიან, ტყუილია ეს.
ეს ჩვეულებრივი ქართველი ხალხია. ბევრი უმეტესობა, მათგანი აბსოლუტური უმეტესობა, არც მიშისტია, არც ბიძინისტია, არც კობახიძისტია და საერთოდ ეს ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან, რომლებსაც უნდათ ნორმალური ცხოვრება, უნდათ რომ კეთილმოწყობილები იყვნენ, უზრუნველყოფილები იყვნენ ცხოვრებაში, უნდათ თავისუფლება, თუ უნდათ ამერიკაში წავლენ, სადაც უნდათ ნორმალური განათლება, უნდათ ნორმალური ფასები წამლებზე, საკვებზე, ამავდროულად უნდათ რომ თავისუფალი სიტყვის უფლება ჰქონდათ, მოუნდებათ არ მოეწონებათ ეს ხელისუფლება, არ მოუნდებათ მოეწონებათ, რასაც უნდა ამისთვის იბრძოდა საქართველო. და ეხლა ის რაც ხდება, ეს არის ბატონყმური საზოგადოების ჩამოყალიბება, სადაც ყველაფერი ეკუთვნის მხოლოდ ამ კობახიძეებს და ამ ქართული ოცნება კლანი ჩამოყალიბდა, უკვე კლანია მთელი. და აი ამ ადამიანებს ესენი აცხადებენ დამნაშავეება და იჭერენ რომ დააშინონ, მაგრამ არ შინდება ხალხი მაინც გამოდის. რა უნდა მოხდეს? ყველანი უნდა განთავისუფლდეს. აბსოლუტურად ყველა უკანონო პატიმარი, ვინც არ არის დამნაშავე და არ არის დამნაშავე, იქ 99%, ესენი ყველანი გამოშვებული უნდა იყვნენ. ამას ამბობს საპატრიარქოც, ეს ხელისუფლება ეხლა არ უჯერებს, მერე თქვა რომ აი ვიღაცაებს გამოუშვებ, მაგრამ ვის გამოუშვებს არავინ არის, ყველა უნდა გამოუშვან. ეს არის საერთოდ უნდა შეწყდეს ამ ფეოდალური, ბონათფლობელური სახელმწიფოს შენებლობა. ეს არის მეტი არაფერი აქ, სხვა არაფერი არ ხდება. აი ბატონ დავით, ასევე საინტერესოა ის, რაც ხდება მაგალითად ქიმიური იარაღის სკანდალთან დაკავშირებით, მაგალითად არც ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით შეფასებები საერთაშორისო დონეზე და ისინი მოითხოვენ ობიექტურ სამართლიან გამოძიებას და ის ბრალდება, რომელიც თავად ქართული ოცნების ხელისუფლების წინაშე არის წაყენებული, რამდენად მძიმეა ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის BBC-ს მიერ გაკეთებულ დოკუმენტურ ფილმზე ვსაუბრობ, რომელიც უკვე თავისთავად არის ძალიან დიდი, სერიოზული ზიანი იმ სახელმწიფოსთვის, იმ ხელისუფლებისთვის, რომელსაც აი ასეთი კითხვის ნიშნებიც კი გაუჩნდება. თუნდაც აი აქ სად მიდის პროცესები და შემდეგ უკვე მსოფლიოში განვითარებულ პროცესებზე და რა კავშირია ეს? შეიძლება იყოს ეს სამომავლო საქართველოსთან ესე დავსვათ საკითხები. კვლავ შეგვიძლია ვთქვათ, აი რაღაცა პუნქტებად ვთქვათ, რომ უფრო გასაგებად იყოს მე მგონი. პირველი, ხელისუფლება მიტაცებული აქვს ქართულ ოცნებას ბატონი კობახიძის სახით ეხლა. მეორე, ესენი აშენებენ ფეოდალურ სახელმწიფოს. მესამე, ყველაფერი ამათია, თანამდებობები ამათია, მაღალი ხელფასები ამათია, ბიზნესი ამათია, ყველანაირი კომერციული საქმიანობა ამათია, არჩევნებს ესენი აყალბებენ, 700,000 კაცი მოდის, იძახიან 1,5 მოვიდა, იწერენ 80%-ს, უზურპირებული აქვთ ყველაფერი და უბრალო ხალხი, როგორც ყმა გლეხები ისე ყავთ, ესენი ქმნიან მონათფლობელურ სახელმწიფოს. შემდეგ, ეს ხალხი დემონსტრანტებს, რომლებიც არ მოწონთ, აპატიმრებენ. ჯერ აცხადებენ მიშისტებად ყველას, რაც ტყუილია. რა თქმა უნდა, დემონსტრანტებს შორის არიან ისეთი ადამიანები, ზოგი მიხეილ სააკაშვილის მომხრეა, ზოგი ულტრალიბერალია, ზოგი კიდევ ვიღაცაა, მაგრამ ესენი არიან უმცირესობა. და აქ ხელისუფლება რით ისარგებლობს? იმით, რომ ქართველ ხალხს არ უყვარს და არ თანაუგზნობს მიხეილ სააკაშვილს და მათ მომხრეებს, არ თანაუგზნობს იმიტომ, რომ ისინი ხან რუსეთის ჯაშუშებად აცხადებდნენ მთელ ქვეყანას, ყველანაირ შეურაცხყოფას აყენებდნენ, ამიტომ ქართულ მოცნობ ჯერ ამათი დაჭერა დაიწყო, მერე დემონსტრანტებში ამოარჩია ამათი მომხრეები, ისინი დააკავა და მერე ყველა დემონსტრანტს დააბრალა, რომ თქვენ ხართ მიშისტები, ადამიანების ცილს წამებთ, იარლიყებს კიდევთ, რაც ტყუილია, დემონსტრანტების აბსოლუტური უმრავლესობა და კიდევ უფრო უმრავლესობა საერთოდ არ არის, არც მიშისტი, არც ბიძინისტი, არც კობახიძისტი, ეს არის ჩვეულებრივი ქართველი ხალხი, რომლებსაც უნდათ სამართლიანი არჩევნები, რომლებსაც უნდათ უზრუნველყოფილი ცხოვრება, მაღალი ხელფასები, წამლებზე დაბალი ფასები, მაღაზიებში დაბალი ფასები, ხან ევროპაში უნდათ წასვლა, ხან აზიაში უნდათ წასვლა, თავისუფლად ცხოვრება უნდათ და ის ხელისუფლება უნდათ, რომელიც უზურპატორი არ არის და არ იჭერს სიტყვებისთვის. იმიტომ რომ კობახიძის ხელისუფლება სიტყვებისთვის იჭერს ხალხს. ეს ხალხი გარეთ უნდა გამოვიდეს სულ ყველა.
აბსოლუტური უმრავლესობა ამათი არის უდანაშაულო 99%. ესენი არიან მართლა კობახიძის მსხვერპლი, ამ კობახიძის რეჟიმის მსხვერპლი და უნდა ესენი გამოუშვან. ამას ამბობს საპატრიარქოც და ამას ვეუბნები ჩვენც. ეხა იძახიან ვიღაცას გავუშვით, ყველა უნდა გაუშვან. და ბოლოს, როგორც ყველა რეჟიმი და როგორც ყველა დიქტატურა და ფეოდალური სახელმწიფო მონათმფლობელური, ესენიც იყენებენ ხან ქიმიურ ნივთიერებებს, ამ ხალხს წამლავენ, ხან კიდე სხვა რამეს. მე გეუბნებით, რომ გაზაფხულზე იქნება საერთაშორისო გამოძიება. ეხლა რაც შეეხება უკვე ცალკე ქიმიურ საკითხს. ერთხელ მე ეს თქვი და ეხლა ვიმეორებ, რომ ყველა ბოლო 50 წელიწადში მხოლოდ რამოდენიმე ადამიანი იყო, სადამ ხუსეინი იყო ესა, მუამარ კადაფი იყო ეს, ერთი ირაყია, მეორე ლიბია. ესე იგი, ბოლო 50 წელიწადში სულ რამოდენიმე კაცი იყო. ერაყში სადამ ხუსეინი, ლიბიაში მუამარ კადაფი. სირიაში ბაშარ ალ-ასადი, სადამ ხუსეინსაც მაშინაც BBC-მ დაიწყო და თქვა, რომ გამოიყენა ქიმიური იარაღი, მოკლეს და ერაყი საერთოდ დაიპყრო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ლიბიაში როგორც კი იქაც BBC-მ გააკეთა, რომ მუამარ კადაფი მოწამლა ქიმიური იარაღით და მოკლეს. სირიაშიც BBC-მ გააკეთა მაშინ, რომ აი ბაშარ ალ-ასადმა გამოიყენა ქიმიური ნივთიერებები, გაქცეულია რუსეთში იმალება, ახლაც BBC-მ გააკეთა ეს. ეხლა თვითონ ქართული ოცნებაც აღარ ამბობს, რომ არ გამოიყენა, უბრალოდ იძახის, რომ სულ სხვა რაღაც ნივთიერება გამოვიყენეთ, არა ის გამოვიყენეთ, წყალში გაურიეთ, არ ქონდათ საქართველოს კანონშიც კი წერია, რომ წყალში გარევის უფლება არ ქონდათ. ეს მოხდა კობახიძის თავრობის დროს და მე გეუბნებით, რომ გაზაფხულზე იქნება საერთაშორისო გამოძიება ამ კუთხით. ამ ამბავს ვერ გადაურჩება ვერც ბატონი კობახიძე და ვერავინ. ასე რომ ეს ძალიან სერიოზული თემაა, ძალიან სერიოზული. აი გუშინაც ლონდონში გაიმართა მსჯელობა საქართველოს საკითხთან დაკავშირებით დებატები ვესტმინსტერის სასახლეში, სადაც ისინი სწორედ მოითხოვდნენ იმას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ბიზნე ივანიშვილის თავოსნობით დასანქცირდნენ და უმკაცრესად იყვნენ პასუხისგებაში მიცემულები, აი სწორედ ამ საკითხის გამო. აქ არ იქნება საუბარი რაიმე სანქციებზე უბრალოდ. აქ იქნება ჰააგამდე მივა ეს საქმე, აქ იქნება დადანაშაულება კაცობრიობის წინააღმდეგ, ადამიანობის წინააღმდეგ დანაშაულში და ეს არის, როგორ გითხრათ, მინიმუმ სამუდამო პატიმრებაა ეს. ეს ძალიან სხვა პროცესი მიდის და ხელისუფლება რო გამოდის და ვითომ არაფრის არ გვეშინია და ესე არ იქნება მარტივად. დაინახავთ ეშინიათ თუ არ ეშინიათ. კი, და ზოგადად რა ხდება დიქტატორული პროცესების საწინააღმდეგოდ მსოფლიოში, ამაზეც ვისაუბროთ ბატონ დავით და როგორია პასუხი დიქტატორების მისამართით გაცემული. ჩვენ უნდა ვახსენოთ ვენესუელაში განვითარებული პროცესები, ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება მადუროსთან დაკავშირებით და ასევე მაგალითად დღეს გაკეთებული სენატორი ლინცი გრეიმის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ვინც წავა ტრამპის პოლიტიკის საწინააღმდეგოდ, აუცილებლად იღებს ის საკადრის პასუხს და ის ასევე მადუროს ბედს გაიზიარებს. რა პროცესებს ვატევნებთ თვალს და რა ხდება მსოფლიოში? უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ის რომ ქართული ოცნების ლიდერები გამოდიან და იძახიან, რომ არაფრის არ გვეშინია, არც ამ ქიმიურ ნივთიერებებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ეს თავის მოტყუებაა. ძალიან მძიმე შედეგები მოყვება ამას მათთვის. ძალიან მძიმე. ეს დამთავრდება პატიმრობით, ეს არ დამთავრდება უბრალოდ დავინახავთ. კი ბატონო. ნუ არ ვიცი თუ გნებავთ ალბათ ვენესუელით უნდა დავიწყოთ. კი ბატონო. ვენესუელას ოფიციალური სახელწოდება არის ვენესუელას ბოლივარული რესპუბლიკა. რას ნიშნავს ბოლივარული რესპუბლიკა? ესე იგი, იყო ესეთი პიროვნება სიმონ ბოლივარი, გნებავთ საიმონ ბოლივარი. დაახლოებით 200 წლის წინ ცხოვრობდა, ეს ეროვნული გმირია და არა მარტო ვენესუელისთვის, საერთოდ ლათინური ამერიკისთვის ეს გმირი ადამიანია, რომელიც მთელი ცხოვრება იყო ბრძოლა ამ კაცის. კვლავ ვთქვათ, ესე იგი, ვენესუელის ბოლივარული რესპუბლიკა, ეს არის სრული სახელწოდება ვენესუელისა. სიმონ ბოლივარი იყო ესეთი ადამიანი, ცხოვრობდა დაახლოებით 200 წლის წინ.
მთელი ლათინური ამერიკისთვის და არა მარტო ვენესუელისთვის გმირია, მისი მთელი ბრძოლა ეყრდნობოდა ორ ფუნდამენტალურ პრინციპს. პირველი ეს იყო ტრადიციონალისტი, ანუ ის ამბობდა, რომ ტრადიციები მთავარია ცხოვრებაში, კონსერვატორი იყო ანუ და მეორე ის ამბობდა, რომ თანასწორობა არის მთავარი ცხოვრებაში. ყველა ადამიანი, ყველა თვალსაზრისით, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური, რელიგიური, ყველა კუთხით ადამიანები თანასწორ უფლებიანები არიან. აი ეს ორი პრინციპი იყო. ნელ-ნელა ის უკვე აღარ არის ცოცხალი 200 წელზე მეტ ადრე ცხოვრობდა, მაგრამ ჩამოყალიბდა ესეთი იდეოლოგია, ბოლივარიზმი, რომელიც გულისხმობს პრინციპში ერთის მხრივ ტრადიციების დაცვას და მეორეს მხრივ თანასწორობას და სოციალიზმისკენ იხრება. ანუ აქ უნდა იყოს ყველა თვალსაზრისით თანასწორობა, მათ შორის ეკონომიკური, სოციალური და სოციალიზმის ელემენტები აქ ძალიან ძლიერია. თუმცა მე ხშირად მithქვავს, რომ დღეს სოფლიოში აღარ არის კაპიტალიზმი, სოციალიზმი, ყველაფერი შეაირია, დიდი ხანია შეერწყა ერთმანეთს. ახლა დღეს შვედეთი და ნორვეგია სოციალისტური ვითომ არიან კაპიტალისტური ქვეყნები, მაგრამ სოციალიზმის თვალსაზრისით ბევრად უფრო სოციალისტური ქვეყნებია, ვიდრე საბჭოთა კავშირი იყო. და საერთოდ სოფლიოში ეს აღარ არის. ყველგან არის სოციალურად ორიენტირებული ეკონომიკა. სოციალიზმის ელემენტები დიდია. და ვენესუელაშიც ასე უნდა ყოფილიყო. ვენესუელაც აშენებდა აი ესეთ ბოლივარულ ქვეყანას. და ბოლივარიზმი ეს მიმართულებაა ესეთი. მაგრამ დროთა განმავლობაში გაჩნდა ესეთი ადამიანი, როგორც არის მადურო, ის დაახლოებით 20 წელიწადია ხელისუფლებაშია. სხვა შორის უმაღლესი განათლება არ ჰქონდა, ჩვეულებრივი მძღოლი იყო, მაგრამ მერე დეპუტატი გახდა, მერე პარლამენტის თავმჯდომარე გახდა, მერე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, მერე ვიცე-პრეზიდენტი იყო, მერე პრეზიდენტი იყო. საბოლოო ჯამში ამ ადამიანმა მოახდინა ხელისუფლების უზურპირება. აი ზუსტად ისე, როგორც ახლა ამას ახდენს, ან უკვე მოახდინა ბატონმა კობახიძემ. ზუსტად ასევე. მადურო მოახდინა ხელისუფლების უზურპირება. ამის მერე დაიწყო დიდი ესე იგი დაპირისპირება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეს დაპირისპირება არა მხოლოდ ეკონომიკურ საკითხებს, თქვათ, ნავთობის საკითხებს ეხებოდა, არამედ აქ მოხდა ჩართვა სრულიად სხვა მექანიზმებისა. ფაქტობრივად ახლა ნარკოტიკი და ნარკომანია ძალიან დიდი პრობლემაა, უზარმაზარი პრობლემაა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, დამანგრეველი პრობლემაა. თქვენ იცით, რომ შეერთებული შტატები ძალიან დიდი ხანია ებრძვის საერთოდ ნარკოკარტელებს, გინდა კოლუმბიაში იყოს, გინდა სხვაგან. რატო? იმიტომ რომ ამერიკას ანგრევს ეს, არა მარტო სოციალური კუთხითაც და ეკონომიკური კუთხითაც. და ეს ყოფნა არ ყოფნის, აი სიკვდილ-სიცოცხლის ბრძოლა ამერიკაში დღეს და აი ამაშიც კი ჩაერთო ბატონი მადურო ამერიკის წინააღმდეგ. ნუ ამას მოყვა დაპირისპირება, რომელიც ნელ-ნელა გადაიზარდა ფაქტიურად სამხედრო დაპირისპირებაში. ეს სამხედრო დაპირისპირება არ მიმდინარეობს ერთი კვირა, როგორც ვიღაცას გონია, ეს თვეებია უკვე. ძალიან სერიოზულად მიმდინარეობს სამხედრო დაპირისპირება, განსაკუთრებით ოკეანეში, ზღვაში. ამერიკული ხომალდები და ამერიკული შეერაღებული ძალები ანადგურებდნენ სამხედრო წერტილოვან დარტყმებს ახორციელებდნენ როგორც ვთქვათ ვენესუელას გემებზე, ასევე ხმელეთზეც მიმდინარეობდა სხვადასხვა წერტილოვანი სამხედრო ოპერაციები, ფაქტობრივად პატარა ომი მიმდინარეობდა ამერიკას და ვენესუელას შორის სამხედრო დაპირისპირებები წერტილ მუდმივად მთელი ეს თვეები მიმდინარეობდა, მთელ პერიმეტრზე მიმდინარეობდა ვენესუელას. ასე რომ იქ საომარი მოქმედებები მთელ პერიმეტრზე ესე წერტილოვანი სულ იყო მთელი ეს თვეები. და შემდეგ უცებ ჩატარდა უკვე ამ საომარი ოპერაციების ფონზე ჩატარდა სპეცოპერაცია, როდესაც უბრალოდ აიღეს პრეზიდენტის სასახლე სპეცნაზმა აიღო და დააკავეს და გაიტაცეს და გამოიყვანეს ქვეყნიდან ეს ბატონი მადურო. ასე რომ ეს არ იყო უეცრად მოულოდნელი ოპერაცია, ამას თვეები წინ უძღვოდა. და დანებდა ახლა ფაქტიურად ვენესუელა, მისი ვიცე-პრეზიდენტი ვინც იყო მადუროსი, ახლა აცხადებს, რომ ყველანაირად ითანამშრომლებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ყველა თვალსაზრისით ეს ნარკომანია იქნება თუ ეს ნავთობპროდუქტები, მაგრამ ხალხი შეხვდა უდიდესი სიხარულით. აი ეს არის ახლა აქ რაღაცნაირად ქართული ოცნების ტელევიზიები საპირისპირო დაშუქებენ ამ ვითარებას. სახალხო მხიარულება და დღესასწაულია ვენესუელაში იმის გამო, რომ განთავისუფლდნენ მადუროსგან. სახალხო დღესასწაულია და ეხლა ამას რატო ვმალავთ, მე არ მესმის.
რაღაცნაირად ეთყობა ქართული ოცნება პარალელსაურებს საკუთარ თავსა და მადუროსთან. ეს რაც შეეხება ამას. ახლა ირანში მიმდინარე ასევე საინტერესო პროცესები ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც აბსოლუტურად ოპოზიციის გარეშე ხალხი თვითნებურად აჯანყებას აწყობს ქვეყანაში და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და აქაც არის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან პასუხი. ირანს რაც შეეხება, ირანშიც დიდი ხანია თელმა მსოფლიო მიცის, რომ ფაქტობრივად ირანში არის დიქტატურა. ამ დიქტატურამ ყველანაირ გონივრულ ფარგლებს გადააჭარბა დიდი ხანია თავისი სისულელეებით. დიადი აიათოლა ხელმძღვანელობს ფაქტობრივად ირანს. ეხლა რა არის აიათოლა და ყველას გონია რომ ერთია, არა, აიათოლები ბევრი არიან. აიათოლა ეს დაახლოებით, შეიძლება შევადარო თქვათ ეპისკოპოსს. არსებობს აიათოლების ესეთი საბჭო, აი როგორც სინოდი ჩვენთან და არის დიადი აიათოლა, ეს არის როგორც ჩვენთან პატრიარქი. რეალურად აი ეს აიათოლების კრება, აიათოლების საბჭო და დიადი აიათოლა, რომელიც ვიმეორებ პატრიარქია, აი ესენი მართავენ ირანს. ანუ როცა პარლამენტი იღებს რაღაც კანონს, ან ირანის პრეზიდენტი გამოსცემს რაღაც განკარგულებას, პრეზიდენტი იქნება, ეს პარლამენტი იქნება, ირანს ხავს თავრობა იქნება ირანის. თავრობის გადაწყვეტილება, პარლამენტის გადაწყვეტილება, პრეზიდენტის გადაწყვეტილება, ყველა ეს გადაწყვეტილება მერე უნდა განიხილოს აი ამ აიათოლათა საბჭომ, დიადმა აიათოლამ უნდა ბოლოს ვერდიქტი დაასვას და ბეჭედი დაარტყას. ხოლო ამის მერე ხდება ესენი კანონები. რომ ეს შეესაბამება ყველაფერი ისლამს და შარიატს, ანუ ისლამის ცხოვრების წესებს. ამიტომ ირანში დღესაც მოქმედებს ისეთი კანონები, რომ თქვათ ჯოხიცემა და სხვა. და დაიღალა ხალხი ამ ყველაფრისგან, დაიღალა ქალიც და კაციც და პროცესები დიდი ხნის წინ მიმდინარეობს უკვე. ხალხი ამას ყველანაირად აპროტესტებს, მანდილოსნებს არ სურთ ეს ჰიჯაბი და არ სურთ თლიანად დახურულები იყვნენ. ასე სიარული არ სურთ, მერე იქ ახალგაზრდა ერთ-ერთი მანდილოსანი მოკლა ფაქტიურად პოლიციამ ამის გამო. არც მამაკაცებს სურთ ეხლა ცხოვრება რაღაცა გაუგებარი წესებით და კანონებით და დიდი ხანია ეს იწვევს პროტესტებს. და აი ეხლა ამერიკის შეერთებული შტატები დიდი ხანია ამას ებძვის. ამას ებძვის თავად ირანის შახი, რომელიც არის დევნილობაში, გაქცეულია. იმიტომ ირანის შახის აი ამ დინასტიის ოჯახი აშენებდა საერო სახელმწიფოს, არარელიგიურ სახელმწიფოს და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტობრივად ამერიკა აწყობს რევოლუციას ირანში. ორი ქალაქი უკვე აიღეს დემონსტრანტებმა, პოლიცია და უშროების ძალები გადადის დემონსტრანტების მხარეზე, პრაქტიკულად ყველა ქალაქში 100,000-ობით კაცი არის გამოსული ქუჩაში და ძალოვნები გადადიან მათ მხარეზე. ნათელია ალბათ, რომ ვერ გაუძლებს ამას რეჟიმი, აიათოლას რეჟიმი და დაემხობა სავარაუდოდ. აქ არის საინტერესო სენატორ გრემის განცხადება. აი ეს არის ძალიან საინტერესო, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ თუ აიათოლა გასცემს ბანებას და თუ სამხედროები და ძალოვნები ხალხს ესვრიან, ამერიკის შეერთებული შტატები მოკლავს აიათოლას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. დააკვირდით, მან თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მოკლავს აიათოლას, თუ კი აიათოლა ხალხს ესვრის იარაღს. ეს არის მნიშვნელოვანი. მან ასევე თქვა, რომ ნებისმიერი რეჟიმი და ნებისმიერი ადამიანები, რომლებიც ტრამპს და ამერიკის პოლიტიკას დაუპირისპირდებიან ისე, როგორც დაუპირისპირდა მადურო, ის დაამთავრებს ისე, როგორც დაამთავრა მადურომ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები, რომელი განცხადებებიც უნდა გაითვალისწინოს მათ შორის ქართულმა ოცნებამ და ბატონმა პრემიერ-მინისტრმა კობახიძემ, რომელიც ცდილობს ხელისუფლების ყველანაირ უზურპირებას და მიდის ყველა იმ პრინციპის წინააღმდეგ, რისთვისაც საქართველო იბრძოდა და ყველა იმის წინააღმდეგ, რაც მან გერმანიაში ისწავლა. ყველაფერი ამის საწინააღმდეგო ქმედებებს ახორციელებს.
ბატონ დავით, ესე იგი უნდა გავაკეთოს პარალელები, რაც თავი ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს პარალელები სოფლიოში მიმდინარე აი ამ პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე, როგორ უნდა იმოქმედოს საქართველოში, როგორი უნდა იყოს მისი ქმედებები, მისი გადაწყვეტილებები ზოგადად ბოლო დროს მიღებული, რომელიც საზოგადოებას არ ვიცი, არ დარჩა ალბათ ადამიანი, რომელსაც არ აღელვებს იგივე ძალიან ბევრი გადაწყვეტილება იყო 2025 წლის განმავლობაში, ბოლო 1 წლის განმავლობაში ემიგრანტებს აეკრძალათ საარჩევნო არჩევნებში ამ მონაწილეობის მიღება, იგივე ის სკანდალი, რომელიც ქიმიურ ძალიან ბევრი რამე, რომელმაც მთლიანი, აი ესე ვთქვათ, კრებული შექმნა ბოლოში და უკვე საზოგადოება დღემდე ქუჩაში გამოდის აი ამ ყველაფრის საწინააღმდეგოდ. ორი რამ უნდა დავინახოთ. ორი პარალელური პროცესი მიმდინარეობს. პირველი მნიშვნელოვანი რამ რაც უნდა დავინახოთ, რომ ტრამპის პრეზიდენტობა არის პრეზიდენტობა, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები რეალურად მსოფლიოში, მათ შორის სამხედრო ძალის გამოყენებით იბრძვის რეალურად თავისუფლებისთვის და დემოკრატიისთვის. ეს იქნება გნებავთ მადურო, რომელმაც უზურპაცია მოახდინა ქვეყნის მისი დაკავება, ეს გნებავთ არის ირანი, სადაც უზურპირებულია დიადი აიათოლას მიერ ხელისუფლება და რევოლუცია ირანში. ეს არის მათ შორის მაგალითად რუსეთის დასანქცირებული, ესე იგი ნავთობგადამზიდავები გემების ძალით აღება. პირველად მოხდა ეს. არასოდეს არ მომხდარა ამერიკის შეერთებული შტატების სპეცნაზმა ორი გემი, რომელიც ნავთობგადამზიდი გემი იყო და რუსეთს განეკუთვნებოდა და სანქცირებული ნავთობი გადაქონდა, ძალის მიერად დააკავა. ანუ სპეცნაზმა აიღო გემები. სპეცოპერაცია თეატრა და შევიდნენ ამ გემებზე ოკეანეში პირდაპირ და ეს გემები შეიპყრეს. ფაქტიურად დაეუფლა ამერიკის სპეცნაზი ამ გემებს. და რუსეთმა ვერაფერი ვერ ქნა, გარდა იმისა, რომ განცხადებები გააკეთა, რომ ის თვლის, რომ ეს ადამიანები არ უნდა დაზიანდნენ. ამერიკა აქტიურად მოქმედებს ყველგან. ამ ფონზე წერილები, რომელსაც წერდნენ ბატონები პრემიერ-მინისტრი კობახიძე, ან პრეზიდენტი ყაველაშვილი, ან კიდე ბატონი ფილოსოფოსი შათილიშვილი ტრამპს, რომ შენ არავინ არ ახარ და შენ deep state-ი მართავს და სასწრაფოდ გვიპასუხე თუ არა და კარგად იყავი. ხო, შენით იმედგაცრუებული, ეს წერილები სასაცილოდ გამოიყურება, ჩვენ ვიძახდით, რომ ნუ წერთ ამ წერილებს. ნუ წერთ, თქვენ არ გესმით, ვინ არის ტრამპი და რა პოლიტიკას აწარმოებს ის. და ეხლა ჩვენ გვაქვს საშუალება დავინახოთ, რაც ხდება. და კიდევ ვამბობ, რომ როდესაც BBC აკეთებს რაღაცა გადაცემას, კი არა მთელ საგამოძიებო ფილმს, ამის უკან დგას სწორედ ბრიტანეთი, სწორედ შეერთებული შტატები, ამ ქვეყნების ხელისუფლებები და ეს დამთავრდება საერთაშორისო გამოძიებით და ტრიბუნალით. ეს უბრალოდ არ დამთავრდება და გააცნობიერეთ ეს. კი ბატონო, და რეალურად რა პროპაგანდა აქვს სამთავრობო მედიას, ხელისუფლებას, იგივე ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და რა განწყობა აქვს, იგივე რა სურათს თავაზობს თუნდაც თავის ამომრჩევლს, რას ეუბნებიან, რომ ყველაფერი კარგად არის, რომ ბუნებრივად მიმდინარეობს პროცესები, აკონტროლებენ ყველაფერს, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელია, მაგალითად და რაც ყველაზე მთავარი წინა საახალწლოდ, როდესაც ვიცოდით, რომ 1 იანვრიდან ძალიან ბევრ პროდუქტზე, მათ შორის თამბაქოზე და ასე შემდეგ ფასები უნდა გაზრდილიყო, გამოვიდა კობახიძე და რასაც ჩვენ ინტერაქტივში, ყველა ინტერაქტივში საუბრობდით, თქვა რომ თურმე ჩვენ შევისწავლეთ და ფასები ყოფილა ხელოვნურად გაზრდილი ბიზნესის მხრიდან. ანუ ეს რა საკენკია, რა ტიპის განცხადებებია ხელისუფლების მხრიდან? არა, ქსელური მაღაზიები დიდი ხანია მაფიაა. მე ვილაპარაკე ერთხელ ამაზე, ეს მაღაზიები დიდი ხანია მაფია. ჩვენ თქვით, რომ საერთოდ მაღაზიების ფლობელებს ზოგადად არ ესმით, რომ აფთიაქის ფლობელები, მაღაზიების, აი ზოგადად. მაღაზია, აფთიაქი, ეს არის public goods, საზოგადოებრივი სიკეთე. არა აქვს მნიშვნელობა კერძო აფთიაქია და კერძო მაღაზია თუ სახელმწიფო აფთიაქია ან სახელმწიფო მაღაზია. აფთიაქის და მაღაზიაც საზოგადოებრივი სიკეთეა და ეს ნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, ვინ ფლობს ამას, აფთიაქიც და მაღაზიაც უნდა უზრუნველყოფდეს ადამიანებისთვის თანასწორ პირობებს. არ შეიძლება რომ აქ პროდუქტი ან წამალი, რომელიც ღირს 2 ლარი იყიდებოდეს 10 ლარად. არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს საზოგადოებრივი სიკეთეა. უნდა არსებობდეს სწორი ფასწარმოქმნის სისტემა. არ შეიძლება რომ ამ მაღაზიაში შენს კარგ ღვინოს აკეთებ, მაგრამ შენ არ შეგატანიებენ ღვინოს
და ვიღაცას ჩაწყობით ან თვითონ საკუთარ ღვინოსაც დაამზადებენ, იმას შეიტანენ. თანაბარი პირობები უნდა იყოს ყველასთვის. თუ მაღაზიათა ქსელია და თუ ამ ქსელში თუ შენ უშვებ მთელ პროდუქციას და ყველაფერი შენია, კი ბატონო. მაგრამ თუ შენ ყველაფერი შენი არაა და ერთ ადამიანს აძლევ მაღაზიაში ღვინის შეტანის უფლებას, მაშინ ესეთი უფლება სხვასაც უნდა მისცე და უნდა არსებობდეს კაფეო, საჯარო, გასაგები წესები, რა წესებითაც ყველას აქვს საშუალება შეიტანოს ეგ ღვინო. თუ ამ წესებს ვერ აკმაყოფილებს, ეს მეორე ამბავია. მაგრამ ის რომ ვიღაც მენეჯერი ჯდება იქ და გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ შენ შეგატანიებ, შენ არა, ეს შეულებრივი კორუფციაა. კორუფცია მარტო სახელმწიფო დონეზე კი არ არის, კაცო. კორუფცია აქაც არსებობს. და ეს არ უნდათ გაუნათლებლობის გამო გაიგონ ამ მაღაზიის ფლობელებმა და ეს დღეს გადაიქცა დიდ მაფიად. და ფასებიც ამიტომ ფაქტიურად ორმაგდება. 80%-ით მაღალია ფასი. როცა წარმოებელში აქვს საქონელი ერთ ლარად, ლარდა 80 არის, ან მეტიც კი ფასი იქ და რა გამოდის? ნებისმიერ პროდუქტს აქვს თვითღირებულება. გესმით რაშია საქმე? ჭიქა რო დავამზადო მე, შეიძლება ამ ჭიქის დამზადება დაждდეს 20 თეთრი. და მე ვყიდი 25 თეთრად, ესე იგი სულ 5 თეთრს ვიგებ მოგებას და მაღაზიაში დებს 50 თეთრად. მაღაზია იღებს იგივე თანხას, რაც ამის თვითღირებულებაა, გესმის? და რაც კიდევ, ანუ მაღაზიამ 25 თეთრი უნდა მიიღოს მოგება და წარმოებელმა სულ 5 თეთრი უნდა მიიღოს მოგება. 5-ჯერ მეტ მოგებას იღებს მაღაზია და საბოლოო ჯამში ფასს ვინ იხდის? მყიდველი. ეს არის დიდი მაფია და სახელმწიფო ეს უნდა დაარეგულიროს და ამაზე ჩვენ ერთ წელია ვლაპარაკობდა როგორც იქნა გამოფხიზდა ბატონი კობახიძე, მაგრამ მე რა თქვა, რამე შეიცვალა? არც არაფერი კი, ჩვენ მაშინ რო ვთქვით რომ თავარი ეს ლაყბობა არ იყოს, კაცო, რაღაცა შეიცვალოს, თორე გავიგეთ ეს. შენზე ადრე ვიცოდით, ერთი წელია ამას ვლაპარაკობდით. შედეგი რა არის? არაფერი არ შეცვლა ჯერჯერობით. აბსოლუტურად არაფერი, იმიტომ რომ ეს საკანონმდებლო აქტების დონეზე უნდა მოხდეს. რომ ყველა მაღაზიამ უნდა შეიმუშაოს საჯარო წესები შეიმუშაოს და გაგვაცნოს ეს საჯარო წესები და ამ წესების მიხედვით წარმოებლებს უნდა ქონდეს შეტანის უფლება, ფასწარმოქმნის წესი უნდა არსებობდეს და არანაირ შემთხვევაში არ უნდა იყოს ეს ფასწარმოქმნა ისეთი, რომ წარმოებლის მოგება 5-ჯერ ნაკლებია მაღაზიის მოგებაზე და ასე შემდეგ. ვინმე ამაზე მუშაობს თუ უბრალოდ ლაპარაკია? დიდი ალბათობით, როდესაც საკანონმდებლო ორგანოში ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი გვყავს, რომელიც მხოლოდ თავისი, ასე ვთქვათ, ბიზნესის ლობირებისთვის არის იქ და იმისთვის, რომ დაიცვას საკუთარი ბიზნესი, განავითაროს, კიდევ უფრო მეტი ფული მიიღოს, ასეთ შემთხვევაში მის ინტერესებში ნამდვილად არ უნდა იყოს ის, რომ ვიღაცას გაუიაფდეს საკუთარ პროდუქციას. არ არის დაინტერესებული იმაში, რომ წვრილი და საშუალო მეწარმე ბევრი იყოს და საკუთარ თავს კარგად ინახავდეს. ეს ფეოდალური სახელმწიფო, აქ კარგად უნდა იყვნენ მარტო თანამდებობის პირები და მათთან დაახლოებული ბიზნესმენები. აქ მხოლოდ ქართული ოცნება უნდა იყოს კარგად. ეს არის უმახინჯესი სისტემა, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ და რეალურად არაფრით არ განსხვავდება იმ სისტემისგან, რომელსაც ქმნიდა სააკაშვილი, მან კიდევ ვერ მოასწრო და ამათმა დააგვირგვინეს ეს ყველაფერი. ეს არ არის ხალხზე ზრუნვა. ეს ხელისუფლება არ არის ხალხო ხელისუფლება, ხალხოსანი არ არის. ეს არის ფეოდალური ხელისუფლება, ესენი მონათმფლობელობას აშენებენ. რაც თავარია, ქვეყანაში არის ძალიან ასე ვთქვათ, დიდი დანაშაული პირდაპირ, როგორც ხედავთ მაღალჩინოსნების მხრიდან, აი თუნდაც იმ გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით, რომელთაც ჩვენ ვიგებთ, რომ მაღალჩინოსნები თურმე საკუთარ მოქალაქეებს, იმ ადამიანების კეთილდღეობაზე ზრუნვის უნდათ ფულს პარავებში შემთხვევაში და ითვისებენ ამ თანხებს და უკვე მიდის გამოძიებები ძალიან სერიოზული ადამიანები ციხეში დაკავებულები არიან. ის რომ ეს არის ფეოდალური ხელისუფლება და ის რომ ესენი ბატონყმობას აშენებენ, ამას თვითონ ამტკიცებენ, როცა საქმეები, რომლითაც ამდენი ხალხი დაიჭირეს, კორუფციული და გვიჩვენებენ ამ კორუფციას, თვითონ ადასტურებენ, რომ ესენი არიან ბატონყმური ხელისუფლება და ყველაფერი ამათია, თანამდებობაც, ფულიც, ბიზნესიც, ყველაფერი ამათია, თვითონ ადასტურებენ. ბანკი, ნუ თუ ვერ ვხედავ ჩვენ რომ მთელი ქვეყანა ბანკის მოვალედ აქციეს ამათმა. ყველას ვალი აქვს. და ეს ბანკები წარმოუდგენელ, აი რაღაცა განუზომელ მოგებებს პოულობენ. 18%-ში აძლევენ პენსიონერებს. არც ეროვნული ბანკი რა შვება, რატომ არ აწესებს ნორმალურ საპროცენტო გადასახადებს? ბევრჯერ მithქვავს, მთელი წლიური გადასახადი, თავის ყველანაირი დაზღვევებით მილიონი ფოკუსები აქვს გამოგონებული, 7%-ზე მეტი არ უნდა იყოს. მაგრამ ამას არ აკეთებენ, ეს ფეოდალები არიან, ესენ უნდა გამდიდრდნენ
და ჩვენ უნდა ვყავდეთ ყმაგლეხების მდგომარეობაში ამას და თვითონაც ამტკიცებენ ამას. კი ბატონო, და დეკლარირებულად ახერხებენ ამას, იმიტომ რომ ჩვენ თუ ჩავიხედავთ დეკლარაციებში, ვხედავთ რომ მაღალ ჩინოსნებმა, მაგალითად ბოლო 2 წლის განმავლობაში 34 მილიონი ლარის ოდენობით მიიღეს საჩუქრები ოჯახის წევრების მხრიდან. პენსიონერი ოჯახის წევრების მხრიდან და სწორედ ამასთან მივდივართ ჩვენ ისევ იგივესთან ვბრუნდებით რომ როდესაც წელი ახალი დაიწყო და პენსიონერს ეუბნები რომ შენ 35 ლარით გემატება ხელფასი და თვითონ ვნახეთ უკვე 18 და 16-მდე ხდება ჩვეულებრივი აი საჯარო კორუფცია არის ყველაფერი რაც ხდება ავტოტრანსპორტთან. საჯარო კორუფცია საცობები, გადაჭედილი ქუჩები, უზარმაზარი ჯარიმები, პარკირების სისტემა ეს სრულად ნათელი საჯარო კორუფციაა. საჯარო კორუფცია ტექდათვალიერება. ამისგან სააკაშვილიც კი განთავისუფლდა. ეს არის ნათელი საჯარო კორუფცია. ჩვენ ვხედავთ რომ ეს ხელისუფლება მთლიანად კორუმპირებულია, მთლიანად. და გამოდიან და რაღაცას ლაპარაკობენ, რომ აი ჩვენ კარგი ხალხი ვართ, ფულს ხელს არ ვკიდებთ, ამ დროს ყველაზე მდიდრები ესენი არიან. ჩვენ მაღაზიებში ფასებს დავწევთ, ეხლა გაიგეთ, ეს რატო არ დაწიეთ? ეს არის მთლიანად კორუმპირებული უზურპატორი ფეოდალური ხელისუფლება. ბატონ დავით, კიდევ ერთი თემა, რომელიც ჩვენთვის, ჩვენ ტელევიზიისთვის, თქვენი პოლიტიკური პარტიისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ის პროექტი, რომლითაც Eagle Hills-ი საქართველოში ძალიან დიდი მშენებლობების ქალაქების აშენებას აპირებს და მე მინდა რომ ამ გადაცემაშიც რაღაცნაირად შევეხოთ ამ საკითხს, როგორი უნდა იყოს საზოგადოების რეაქცია ასეთ დროს, იმიტომ რომ არ ჩაცხრეს ამ თემასთან დაკავშირებით აქტიურობა საზოგადოების მხრიდან. ახალი წლები იყო და სამწუხაროდ არ ვიცი თუ საბედნიერო თუ სამწუხაროდ ჩვენ ისე ვართ მოწყობილი, რომ ეხლა ახალი წლებია, ყველა გადაერთო ახალ წლებზე, ხალხი იმდენად დაღლილია ამ ცხოვრებისგან, იმდენად დაღლილია ამ დაუსრულებელი პრობლემებისგან, რომ ელოდება რაღაც დღესასწაულის დღეებს, რომ ცოტა ამოისუნთქოს და არ იფიქროს ამ პრობლემებზე და ცოტა დაისვენოს. აი ესეთი სამწუხარო რეალობა გვაქვს და ცოტა ხანში ჩვენ უნდა განვაახლოთ კამპანია აი ამ არაბული ქალაქების წინააღმდეგ, თუმცა მე მინდა მოვემზადო შემდეგ გადაცემაში და აი დაგანახოთ რომ არსებობს უამრავი სხვა მეთოდები ეს ბევრჯერ მithქვავს მე თქვენს ეთერში აი ნახეთ Eagle Hills-მა უნდა აშენოს რაღაც ქალაქი უნდა 6 მილიარდი ჩადოს და ჩვენ 500 მილიონს მივიღებთ მოგებას თქვენ ხო ხმარობთ მე მithქვავს თქვენ ეთერში WhatsApp-ს კი ბატონო რა არის ეს? ეს არის დარეკვის სისტემა, ამით რეკავთ თქვენ ტელეფონიდან, აგზავნით მესეჯს ეგრეთ წოდებულ, ხო ტექსტს, ანუ მიმოწერას ვახორციელებთ ამ სისტემით და ვრეკავთ. WhatsApp-ის შექმნა, აი თლიანად შექმნას მთელი წლების განმავლობაში. დაჭირდა, მე არ ვიცი ხა ზუსტი თანხა, ამას მე გავაანალიზებ, მაგრამ აქ ლაპარაკი არის 100 მილიონებზე. და გაიყიდა WhatsApp-ი, Facebook-მა იყიდა, იცით WhatsApp-ი ეკუთვნის Facebook-ს. იცით რამდენად იყიდა? 19 მილიარდ დოლარად. 19 მილიარდ დოლარად. და დღეს მისი ფასი დაახლოებით 25 მილიარდი დოლარი ან მეტი. ანუ პროგრამირება ეს არის სფერო, როდესაც პროგრამული პროდუქტის, ანუ პროგრამის დაწერა მოითხოვს 100 ჯერ ნაკლებ თანხას, ზოგჯერ 1000 ჯერ და მოაქვს კოლოსალური მოგება. საშუალოდ კომპიუტერული თამაშის, ერთი კომპიუტერული თამაშის შექმნა ჩდება საშუალოდ 3, 4, 5 მილიონი. მართალია ყველა თამაში არ ამართლებს, მაგრამ თუ გაამართლა, მოგება ერთხელ დაიხარჯა რამდენიმე მილიონი და მერე წლიური მოგება არის 60 მილიონი, 70 მილიონი. გესმით, უზარმაზარ მოგებებზე ლაპარაკი. ასე სისტემები, WhatsApp-ი, Telegram-ი თუ სხვები, ამათი შექმნა ჩდება ძალიან შედარებით ნაკლები თანხები, შედარებით 100 მილიონები და მერე ეს სისტემები ღირს მილიარდები და მოაქვს ამ სისტემებს უზარმაზარი თანხები. რად გვინდა 6 მილიარდის ინვესტიცია მშენებლობაში, რომელიც მოიტანს 500 მილიონს, როდესაც ჯობია 500 მილიონის ინვესტიცია გავაკეთოთ პროგრამულ პროდუქტში, რომელიც მოიტანს 50 მილიარდს. მაგრამ ეს აზროვნება ამ ხელისუფლებას არ გააჩნია, ამაშია საქმე ახლა. საერთოდ ამ ხელისუფლების აზროვნება რა არის? გითხარით უკვე რაც არის, ბატონყმური წყობილების ჩამოყალიბება. კი ბატონო. ამათ ცოდნა არ აქვს და ეს უნდა გავიგოთ, ის რომ ადამიანმა გერმანული ენა იცის და გერმანიაში დაამთავრა არ ნიშნავს რომ ცოდნა აქვს. არაფერი არ იცის, საერთოდ არაფერი.
ისიც არ იცის, რომ არ შეიძლება უკანონობის დაკანონება. არ შეიძლება დააკანონო ის, რაც საერთაშორისო სამართლის ნორმებით აკრძალულია. არ შეიძლება დააკანონო ის, რაც დააკანონო ამ ხელისუფლებამ. ეს ნიშნავს, რომ არ აქვს განათლება და ცოდნა. კი ბატონო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ბატონო. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ულოცავ შობას ჩვენს მაყურებელს და უსურვებ ბედნიერებას წელს. კი ბატონო. მადლობა მაყურებელსა და რადიო მსმენელს შეგახსენეთ პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე ბატონი დავით არხან-მოურავი გსტუმრობდა გადაცემას კი ლიზა კვესელავა უწყობოდი. არ გადართოთ ინტერაქტიული გადაცემით შემოგიერთებით რამდენიმე წუთში დროებით.